აქციის მონაწილეები ახალციხეში გუშინ გვიან ღამით დაიშალდნენ. სამცხე-ჯავახეთის სამხარეო მთავარ სამმართველოსთან მუსლიმები თანასოფლელების დაკავებას ორი დღის განმავლობაში აპროტესტებდნენ. მათი მთავარი მოთხოვნა 14 დაკავებულის უპირობოდ გათავისუფლება იყო. ამ მოთხოვნის დაკმაყოფილების შესახებ მათ დაპირება სამცხე-ჯავახეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროსისგან თემურას კალანდაძისგან მიიღეს. თუმცა ამის შემდეგ მთავარ მოთხოვნას კიდევ ერთი დაამატეს. განაცხადეს, რომ ვიდრე სადაო შენობას არ გადასცემენ, საპროტესტო აქციებს არ შეწყვეტენ. დააპირებთ თუ არა დაშლას, აი ეს უნდა. არ დააპირებთ. მოვითხოთ უდანაშაულ ადამიანების დაჭერის გამოშვებას, რომ არაფერი არ დაუშავებიათ და ვითხოვთ ჩვენს სამლოცველოს დაბრუნებას. გვიან ღამით დაკავებულების გათავისუფლების შემდეგ მათ უფლება დამცველმა თამაზ ბაკურიძემ მიმართა და დაშლისკენ მოუწოდა. ოღონდ იმ პირობით, რომ მთავრობა სადაო შენობის საკითხის შესასწავლად სპეციალური კომისიის შექმნას მოსთხოვენ. შექმნას კომისია ერთობლივი, სადაც შევლენ ყველა, იქნება ხალხის მიერ დებით აღჭურვილი პირები, იქნება იქ სულ ყველა ვინც უნდა იყოს იმ კომისიაში და კომისიამ უნდა გააცნოს ეს გადაწყვეტილება ამ ხალხს. ბაკურიძის მიმართვის შემდეგ შეკრებილები იმ პირობით დაიშალნენ, რომ თუ სადაო შენობაში სამშენებლო სამუშაოებს გააგრძელებენ, საპროტესტო აქციებს ისევ გამართავენ. თუ არა და კომისიის შექმნის შესახებ გადაწყვეტილებას დაელოდებიან და მისი დასკვნის მიხედვით იმოქმედებენ.